დონეთის პარლამენტის ეროვნული თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს ჰანეს ჰანსონს უმასპინძლა. მხარეებმა სამხედრო სავალდებულო სამსახურის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. იზორიას განცხადებით, ქართული მხარე წვლანდელთა სისტემას ნატოს წევრი ქვეყნების სტანდარტის მიხედვით დანერგავს. ესტონეთის პარლამენტის ეროვნული თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ კი განმარტა, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნებში სამხედრო სავალდებულო სამსახური გააუქმეს, თუმცა შემდეგ აღადგინეს, რადგან ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის საქმეში მონაწილეობა თითოეული მოქალაქის ვალია. განუხილეთ თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის საკითხები, განსაკუთრებით შევეხეთ წვეულთა სისტემას. უნდა ვთქვა, რომ ესტონეთში ეს სისტემა დიდი ხანია მუშაობს და კიდევ ერთხელ მოვისმინე ძალიან კარგი არგუმენტები, თუ რატოა საჭირო ისეთი მცირე ერებისთვის, როგორც საქართველოა ესტონეთია, წვეულთა სისტემის არსებობა. ესტონეთში ჩვენ ყოველთვის ჰქონდა მუდმივი სამხედრო სამსახური. თქვენ მსგავსად ჩვენც პატარა სახელმწიფო ვართ. სწორედ ამიტომ რეზერვის მუდმივი გადამზადებისა და აღჭურვის პროცესში ვართ. საქართველოს სხვა პარტნიორმა სახელმწიფოებმა, რომელთაც წარსულში გააუქმეს სავალდებულო სამსახური, ბოლო დროს ის მათაც აღადგინეს. რუსეთის აგრესიული პოლიტიკისა და მისგან მომავალი საფრთხეების გათვალისწინებით მხოლოდ პროფესიონალების მომზადება საკმარისი არ არის. ჩვენი მხრივ ამ პროცესში საქართველოს სრულ მხარდაჭერას უცხადებს.